გამარჯობათ ჩემო მეგობრებო. დიეტის თემაზე ყველაზე კარგად, აი მაგ გესმის. ყველაზე კარგი არის სხვა შრის მარი ყოველდღიური ზომიერად. მანამ შეჭამთ, მანამდე მიირთვით ვაშლის ძმარი. მერე რო შეჭამთ ვაშლის ძმრის მერე მიირთვით დარიჩინი, ლიმონი და ვაშლის ძმარი. ეს არის იდეალური და იდეალური, ძალიან კარგი. ოღონდ ვისაც კუჭი დააწუხებს, ანუ პრობლემები გაქვთ, არ მიირთვათ. ლაქტაციის დროსაც არ შეიძლება. და ისე ჩვეულებრივად შეგიძლიათ გაკლებინებთ 4-5 კილოს ყოველ დღე რომ მიირთვათ, კარგია.